განვაგრძობთ გამოშვებას. გამორჩილებიან თუ არა მსხვილ ფიჭური კავშირგაბმულობის ოპერატორები კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მოთხოვნას. ცოტა ხნის წინ გავრცელდა მოწოდება, სადაც მარეგულირებელი აცხადებს, რომ ოპერატორების მაგთიკომისა და სილკნენტის სატელეკომუნიკაციო მომსახურებებზე აბონენტებისათვის ტარიფის გაზრდის არანაირი საფუძველი არ არსებობს. ეროვნულ კომისიაში კომპანიებს მოუწოდებენ, რომ საკითხის საბოლოოდ შესწავლამდე ტარიფების ცვლილება შეაჩერონ. კომისიას სათანადოდ კეთები აქვს იმისათვის, რომ არაკანონზომიერ გადაწყვეტილებებს ზემ კაცრი რეაგირება მოახდინოს, ნათქვამია მარეგულირებლის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. შეგახსენებთ, გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, მობილური ქსელების მომსახურება შესაძლოა გაძვირდეს, სილკნეტი და მაგთი სატარიფო პაკეტების შეცვლას გეგმავენ. მე მაქვს იმედი, რომ კომპანიები არ გააკეთებენ და წინდახედულად მოიქცევიან და სანამ კომისიასთან არ გაივლიან ამ საკითხებს, მანამდე არ გააძვირებენ ტარიფებს. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ მაინც ასე მოიქცნენ, ბაზარზე არსებული მნიშვნელოვანი ძალაუფლების ოპერატორებს არ მივცემთ, რომ საკუთარი ძალაუფლება მომხმარებელზე ბოროტად გამოიყენოს. ამას ვებრძოდით ჩვენ ამდენი ხანი და ფაქტურად დუოპოლია ამ ბოლო რამდენი წლის განმავლობაზე შევცვალეთ და ამიტომ გამოხორციელით ეს პროცესები, რომ კონკურენცია მეტ ყოფილიყო და არ ყოფილიყო ფასების შეთანხმება და კარტელური შეთანხმებები და გონია, რომ ეს უკან ჩამოვიტოვეთ. უმკაცრესი რეაგირებები გვექნება, თუ ამის ნიშნები გამოვლინდება.